მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო ტაროსარხი სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. რა მოდის თქვენთვის? რა მიდის წარსულში? რისგან თავისუფლდებით? რა მოდის ახალი? რაც თქვენ გინდათ, რაც თქვენ გულს გაუხარდება? ნახოთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც წყურია წყალივით, ჰაერივით, ესა თუ ის ინფორმაცია, ესა თუ ის ბედნიერი ინფორმაცია, ჩვენ გვინდა ბედნიერი ინფორმაცია. და ამიტომ კონცენტრირდეთ აი ასეთ ბედნიერ ინფორმაციაზე, პოზიტივზე, ვიფიქროთ მხოლოდ პოზიტიურად. ჩვენს ფიქრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენი ფიქრებით ვადგენთ ჩვენი მომავლის სცენარს. ჩვენ ფიქრებს, ჩვენი ფიქრებით იწერება ჩვენი ცხოვრების სცენარი. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ რას გავიფიქრებთ, რა აზრები იბადება, თუნდაც აი ახლა ამ წამს, ამ წუთს, რა აზრი დაიბადა თქვენს გონებაში. ნებისმიერი აზრი ვიბრირებს იმის და მიხედვით, თუ რამდენად კეთილია ეს აზრი. რამდენად უარყოფითია ეს აზრი? რაც უფრო უარყოფითია, უფრო აგროვებს უარყოფით ენერგიებს ბიოველში. ეს აისახება ყველაფერი ბიოველში. და ბიოველი რომ დაბინძურებული აი ამ ნეგატიური აზრებით, მერე უკვე აისახება ორგანიზმის ჯანმრთელობაზე, ზოგად ჯანმრთელობაზე. მოკლედ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს აზროვნებას, მინდა ამისი თქმა მოკლედ და კონკრეტულად. რაც შეეხება წრიულ ტაროს, მოდით შევეკითხოთ ერთი: რა ხდება, რა მიდის, რა წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, ან რა მიდის ეხლა, ვინ ან რა? ნახოთ პირველი შეკითხვა: რა მიდის ან რა წავიდა თქვენი ცხოვრებიდან? კიდევ ერთი არკანია მოვიღოთ. სამყაროდან მინიშნება, მოდის პერსპექტივა, გამოწვევა უფრო სწორად. პერსპექტივისთვის იღავით მზად, დიდი პერსპექტივისთვის. ეს იქნება, როგორ იცით, მაგიური გამოწვევა, რომ თან სამყარო დაგაკვირდება თქვენ, აბა როგორ მიიღებთ ამ ბედნიერ შანსს, როგორ გამოიყენებთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. თუ ადამიანი მენტალურად არ არის განვითარებული, შეიძლება დიდმა ბედნიერებამ და დიდმა წარმატებამ თავრო დაახვიოს და პირიქით დაღუპოს, ხო გესმით? ამიტომ თუ თქვენ მიიღებთ აი ამ ბედნიერებას, მინდა გაჩვენოთ ამ ბედნიერებას გაწონასწორებულად, ჩვეულებრივად და მადლობას ეტყვით სამყაროს და ეს იქნება, რომ იტყვენ სამყაროდან საჩუქარი: მადლობა ღმერთო, მადლობა სამყაროს, რომ აი მე მარგუნე ეს ბედნიერება, ეს შანსი, რომ ვიყო ბედნიერი და მორჩა. ილაპარაკეთ ცოტა ამ ბედნიერებაზე, იმიტომ რომ ეს არის თქვენი. თუ თქვენ გაუნაწილებთ სხვასაც, თუ ამას ისაუბრებთ, ბევრს ილაპარაკებთ იმასთან, თეკლესთან, ლიასთან, ნინოსთან, მაიკოსთან, პეტრესთან, პავლესთან, ხო? ეს ენერგეტიკას დაკარგავს აი ეს შანსი, ეს პერსპექტივა. ამიტომ ნუ ილაპარაკებთ ბევრს ამ თქვენს ბედნიერებას, ეს არის თქვენი პირადი ბედნიერება და მიხედეთ თქვენ. მეორე: იბატონო, აქ ჩანს შანსები, კიდე უფრო გამოიკვეთა. ნახეთ, უფრო სწორად ეს უფრო წარსულის პერსპექტივა, რომ ეს თქვენ გაუშვით ხელიდან, რაღაცა პერსპექტივა გაგიშვიათ ხელიდან, მაგრამ არა უშავს, უფრო მეტი პერსპექტივა ეხლა მოდის მომავლიდან, გამოწვევა. მაგრამ ეს პერსპექტივა გამოწვევა, გესმით? ეს იმდენად დიდი წარმატებაა, რომ სამყარო ჩასაფრებულია თქვენზე, რომ აბა როგორ მიიღებთ, აბა თავს ხომ არ დაკარგავთ, აბა ხომ არ დაიბნევით და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება ამ წარმატებას, თქვენ ეს ხელიდან გაგიშვიათ. წარსულში პიროვნება, პიროვნებასთან დაკარგული კი არა და დაკავშირებული წარმატება, პიროვნებასთან დაკავშირებული პერსპექტივა, ბედნიერება. შეიძლება აი ამ სიტუაციასთან ერთად პიროვნებაც დაკარგეთ, ზურგი შეაქციეთ, ნუ რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ნახოთ, რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი წარსულის. რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი წარსულის. რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი წარსულის? კმაყოფილი ხართ კი, იმიტომ რომ წარსულში ქონდათ თქვენ
პირადი საკითხებით, კარგი ცხოვრებაც, ემოციების სიყვარული, ფინანსები, ყველაფერი იყო ეს წარსულში. Და სხვათა შორის, ემოციები და ახალი სიყვარული ეხლაც მოდის თქვენკენ. ესე მიჩვენებს კარგი. Რაც შეეხება თქვენი ერთი ცხოვრება, ოჯახი თუ არ ვიცი, ურთიერთობა, ეს უკვე წარსულში გადავიდა. Დასრულებულია ეს ურთიერთობა. აი, ამოვიდა ექვსიანის თასები. Ურთიერთობა, რომელიც ცოტა ხნის წინ, უბრალოდ წარსულში დასრულდა. Და ამაზე აბა ვნახოთ ერთი, როგორ ფიქრობთ თქვენ ერთი ამაზე, თუ ფიქრობთ საერთოდ. Კვერთხების დედოფალი ამოხედით. Ну, აი აქ ძლიერი ქალბატონი ჩანს. ამ ეტაპზე მარტო და მომლოდინე ახალი სიყვარულის, ახალი ურთიერთობის, რაც მალე იქნება, გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ახალი პიროვნება და შევეკითხოთ. Ახალი პიროვნების გამოჩენა თქვენთვის. Ახალი პიროვნების გამოჩენა, კი ბატონო, გამოჩნდება ეს ახალი პიროვნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მოინდომებთ, თუ თქვენ ამისთვის იქნებით მზად. Убраут ехла гакт ისეთი პერიოდი რომ ვერავის ვერ ამჩნევთ და ეს პიროვნება თქვენთვის შეუმჩნეველია. თავარია თქვენ ეს პიროვნება შეამჩნევთ. არის პატიოსანი, შრომელი, ვერ ვიტყვი რომ ფინანსები გადასდის თავზე, მაგრამ შრომელია და ის ასაც გამოიმუშავებს არის შრომის ფასად, პატიოსნად, თავისი განათლებით, თავისი მუშაობით, თავისი შრომის უნარიანობით. ნახეთ, ამოვიდა კიდე ოთხიანის კვერთხები. ეს არის მიზნის მიღწევა. ურთიერთობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელებას, განმტკიცებას და გამყარებას, ეს უკვე თქვენ ორზეა დამოკიდებული. რამდენად მოინდომებთ თქვენ ამ ურთიერთობის გაგრძელებას. მოდით ახლა შევეკითხოთ სხვა შეკითხვები დავსვათ. რა შეკითხვები? რა გაინტერესებთ? სხვა ვარიანტები? კარგი, სხვა ვარიანტები დავსვათ. სხვა ვარიანტები დავუსვათ და ამოვარდა აი ეს ორი არკანი. ვიღაცა ჩქარობს ახლა, რომ დავსვი ეს ზეპირად შეკითხვა, რა შეკითხვა დავუსვათ და ამოვიდა აი ეს. მარტო ქალბატონი, ფინანსურად ძლიერი ქალბატონი, სიყვარულთან დაკავშირებით ახლა ამ ეტაპზე დაპაუზებულ ურთიერთობაში, ქალბატონი, რომელიც მიყურებს და ძალიან ინტენსიურად გამომიგზავნა აი ეს რაღაცა სურვილი, რომ ეს შეკითხვა დამესვა. ურთიერთობა, რომელიც მას გონია, რომ დასრულდა, მაგრამ აქ ჩანს, რომ ეს ურთიერთობა არ არის დასრულებული, ეს ურთიერთობა გრძელდება, უბრალოდ რაღაცა ეტაპზე გადადიხართ. ურთიერთობის რაღაცა ეტაპის, უფრო მაღალ ეტაპზე, იმიტომ რომ თუ თქვენ გაუძლებთ ამ რყევებს, რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტი სიყვარულია, მეტი გრძნობებია და ეს არის რაღაცა ბევრ ამის გასცემს პასუხებს. როცა რაღაც ბარიერებს გადის წყვილი, ქალი, მამაკაცი, და მაინც ერთად არიან, ესე იგი დიდი სიყვარული აქვს. ბატონაც არა, უნდა ვიფიქროთ მასე. მოდით შევხედოთ ახლა თქვენი ბედნიერება საიდან მოდის. პირადი ურთიერთობიდან, ჯანმრთელობიდან, სამსახურიდან, საზღვარგარეთ გამგზავრებიდან, თუ საიდან ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. აი ესე დავარიკოთ ახლა ეს. პირადი ურთიერთობიდან მოდის თქვენი ბედნიერება. ჯანმრთელობის აღდგენასთან დაკავშირებით მოდის თქვენი ბედნიერება. კარიერასთან დაკავშირებით მოდის თქვენი ბედნიერება. აბა ნახოთ პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, სამყაროდან გამოწევა ჩანს ასეთი რყევები პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩხუბი, კამათი, ისევ შერიგება. ნახოთ. კი, აქ თქვენ ხართ ძლიერი რგოლი. კვერთხების დედოფალი, შეიძლება თქვენ იყოთ მიზეზი ამ კამათის, ამ ჩხუბის. მოკლედ, რომელი ვერი თქვენს? თქვენ. თქვენ ვერი თქვენთ. ვსაუბრობ ქალბატონისთვის. შემდეგ, ჯანმრთელობი, ჯანმრთელობის აღდგენა. ჯანმრთელობის აღდგენა, ჰორმონალური რაღაცა ძვრები, ჰორმონალური საკითხები, ეს უფრო დაკავშირებულია სასიყვარულო ურთიერთობასთან, ემოციები, ჰორმონები, სურვილი და ასე შემდეგ. აი ესეთი პასუხია. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ურთიერთობა რო დამშვიდდება, თქვენც დაწყნარდებით. მესამე არის კარიერა. კარიერასთან დაკავშირებით. კარიერასთან დაკავშირებით არის შენელება. ნახეთ, შენელება, სამყაროდან გამოწვევა.
სტაგნაციური მდგომარეობა, შენელებული მდგომარეობა, შეიძლება ითქვას გაყინული სიტუაცია და თქვენ აკვირდებით ახლა მდგომარეობას, როგორ იქნებით, რა იქნება, რა შემოთავაზება იქნება და ვნახოთ აბა რა შემოთავაზება იქნება მომავლიდან. რას გთავაზობთ სამყარო? წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებებში იმალება აი ეს, რომ იქნება შემოსავალი სტაბილური, მართალია ბევრი არაფერი, მაგრამ სტაბილური და იმდენი, რომ თქვენ, ნუ, როგორ გეყოთ, იცით, აი, გონივრულად რომ დახარჯავთ ფულს, აი ესე, ბევრს კი არა, და რასაც გინდათ, იმას კი ვერ იყიდით, არამედ სტაბილური შემოსავალი გექნებათ, იმდენი, რომ აი საარსებოდ გეყოთ, აი რაღაც ესეთი. და ვნახოთ კიდევ მეოთხე, საზოგადოებასთან ურთიერთობა, სოციალურ ქსელში. სოციალურ ქსელში არის შანსი, რომ გამოჩნდეს ვიღაც, შეიძლება იყო უკვე. იყო სოციალურ ქსელში ნაცნობობა. ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ურთიერთობა, ცეცხლოვანი სიყვარული, კონკრეტული პიროვნების მხრიდან დიდი დაინტერესება და ვნახოთ ამ პიროვნებიდან თუ ჩანს ნაბიჯები. თქვენ წარმოიდგინეთ, ამ პიროვნებისგან შეიძლება მივიღოთ ჩვენ ძალიან კარგი კაცი. ხო, არის ყოველ შემთხვევაში შანსი, გაქვთ თქვენ შანსი, რომ აი ამ კაცისგან, მარტოხელა ადამიანისგან, რომელსაც სჭირდება გვერდით პარტნიორი, მიიღოთ თქვენ კარგი მეუღლე. როგორი მეუღლე, იცით? აი ოჯახის კაცი რა, თავისუფლად შეიძლება. ასე რომ იყავით გონივრულად შემოკარგებულ, სოციალურ ქსელში შეიძლება გამოჩნდეს ნორმალური კაცი, თუ ჭკვიანურად მიუდგებით საკითხს. ეს არის თქვენი პროგრამა სამომავლოდ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ხო, ნუ ეს დაზეპირებული ფრაზა მათთვის, ვისაც არ მოგისმენიათ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, დიდი მადლობა, ვინც ეხლა იწერთ, დიდი მადლობა, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ თქვენც, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად, თავიდან ბოლომდე. აი ეს. მინდა გიცურთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.